ცოცავი ოკუპაცია გრძელდება. ოკუპანტებმა სოფელ კირბალში ახალი საგუშაგო გახსნეს. ინფორმაციას ანტისაოკუპაციო მოძრაობის ძალა ერთობაშია ლიდერი ავრცელებს. ჩემი კოლეგა ლადო ბიჭაშვილი ესაუბრა დავით კაცარავას, ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ლადო, რა არის შენთვის ცნობილი ამ ახალი საგუშაგოს შესახებ? საოკუპაციო ძალები აგრძელებენ ძალის დემონსტრირებას და სამხედრო ინფრასტრუქტურის მობილიზებას საოკუპაციო ხაზთან. ამჯერად სოფელ კირბალში საოკუპაციო ხაზის მახლობლად მიმდინარეობს სამხედრო საგუშაგოს მშენებლობა. აღნიშნული ფაქტი დააფიქსირა ანტისაოკუპაციო მოძრაობამ, როგორც დავით კაცარავა აცხადებს. აღნიშნული გააქტიურება ოკუპანტების მხრიდან ადგილზე უსაფრთხოების ზომებს ართულებს, მით უფრო რომ ამაზე რეაგირება საქართველოს ხელისუფლებას მისი განცხადებით არ აქვს და აქედან გამომდინარე დავით კაცარავა მოუწოდებს ხელისუფლებას, რომ დავიწყებული საოკუპაციო ხაზთან მიმდინარე მოვლენები კვლავ გააქტიუროს, რადგან ადგილზე მოსახლეობა არის შეშინებული, მით უფრო რომ საოკუპაციო ძალები აგრძელებენ ბორდერიზაციას, მცოცავ ოკუპაციას და მათ შორის სამხედრო ინფრასტრუქტურის მშენებლობას. რაც შეეხება სახელმწიფო პოლიტიკას, ამ დრომდე ოფიციალური განცხადება სუსს არ გაურცელებია, თუმცა ხვალ არის ერგნეთში შეხვედრა და შესაბამისად ალბათ იგაკეთდება კომენტარები. კირბალის მიმდებარე ასრო ტერიტორიაზე ოკუპირებულ ნაწილში კირბალის უკანონო მშენებლობას რუსი ოკუპანტები ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გააქტიურნენ, როგორც ჩვენ შევიტყვით და მერე გადავამოწმეთ და დიახ აღმოჩნდა, რომ ისინი საკმაოდ დიდ საგუშაგოს აშენებენ. ყოველ შემთხვევაში კადრებში რაც ჩვენ მოვიპოვეთ და გადავიღეთ, მკაფიოდ ჩანს, რომ ეს საგუშაგო ბევრად დიდი არის ვიდრე ის საგუშაგო, რომელიც მათ მანამდე ჰქონდათ. თუნდაც ერთი და ორი კვირის წინ სადამდეც ახერხებდნენ და მიდიოდნენ ადგილობრივი მოსახლეობა საძოვარზე გაყვანას თავის საქონლის, ისინი უკვე იმ ტერიტორიას ერიდებიან. ანუ ეს ის ტერიტორია, საიდანაც ივნისიდან მოყოლებული სექტემბრის ჩათვლით რამდენიმე გატაცება მოხდა ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე ერთმნიშვნელოვნად. დიახ, როგორც მოისმინეთ, მოსახლეობას უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე ერიდება უკვე საოკუპაციო ხაზთან მიახლოებას. როგორც დავით კაცარავა აცხადებს, ამ ტერიტორიებს იყენებდა ადგილობრივები საძოვრებად, თუმცა ბოლო თვეების განმავლობაში არაერთი ინციდენტი მოხდა და როგორც გატაცებები, ასევე ადგილობრივებს პირუტყვით წაართვეს და აღარ დაუბრუნეს საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა. როგორც გითხარით, ხვალ ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში ორიგი შეხვედრა გამართება, სადაც საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები საოკუპაციო რეჟიმთან მოლაპარაკების მაგიდასთან ისაუბრებენ საოკუპაციო ხაზთან უსაფრთხოების ზომებზე და იგაკეთდება უკვე აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით პირველი კომენტარები.